დღეიდან შიდა ქართლში გამოიდარებს სინოპტიკოსების პროგნოზით 30 მარტამდე. რეგიონში თბილი და უნალექო ამინდია მოსალოდნელი, როგორც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონიტორინგისა და პროგნოზირების ცენტრის მოკლევადიანი პროგნოზების სამმართველოს უფროსმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, ყინვა ღამის საათებში და ისიც მხოლოდ ორი დღით დაფიქსირდება. დოდო გვაზავას თქმით, აირის მაქსიმალური ტემპერატურა ჩვენს რეგიონში კვირის ბოლომდე 25 გრადუსს მიაღწევს. 24 მარტიდან უკვე სხვა სინოპტიკურ სიტუაციაში ვიმყოფებით. მთელი კვირის განმავლობაში 30 მარტის ჩათვლით მოსალოდნელია უმეტესად უნალექო ამინდები. მხოლოდ და მხოლოდ ახლა 25-26 მარტის ღამის საათებში შეიძლება ცოტა ყინვა აღინიშნოს 0-დან -2 გრადუსამდე. ხოლო შემდეგ დღეებში უარყოფითი ტემპერატურები ღამით მოეხსნება. რაც შეეხება მაქსიმალურ ტემპერატურას, დღეიდან მომატება არის მოსალოდნელი 30 მარტის ჩათვლით და შესაძლებელია კვირის ბოლოს ის მაქსიმალური ტემპერატურა 23-25 გრადუსის ფიქსირდებოდეს შიდა ქართლში. მთიან და მაღალმთიან რაიონებში, როგორც აღვნიშნე, 25-26 უარყოფითი ტემპერატურებია, რომელიც შერბილდება შემდეგ დღეებში და აგრეთვე აქაც მაქსიმალური ტემპერატურა მოიმატებს. მხოლოდ და მხოლოდ შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ 27 მარტს მცირე ხანმოკლე ხასიათის წვიმა აღინიშნოს. ისე მდგრადი უნალექო ამინდია თქვენს რეგიონში მოსალოდნელი.